Დუმილი დაიწყო დღეს დუბლინში ევროპის საახო პარტიის ყრილობა, სადაც განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა უკრაინის კრიზისია. პოლიტიკოსებმა პატივი მიაგეს უკრაინაში განვითარებული მოვლენების შედეგად დაღუპულთა ხსოვნას. ევროპის საახო პარტიის ყრილობაზე უკრაინის საკითხის ცალკე სამიტი მიეძღვნება, სადაც საანგებო რეზოლუციის მიღებას გეგმავენ. შარების მოგვარების გზა ძალიან მარტივია. რუსეთმა პატივი უნდა წეს საერთაშორისო ნორმებს და პრობლემების მშვიდობიანი გზებით გადაჭრას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირმა მტკიცედ დაუჭიროს მხარი უკრაინის უფლებას, თავად აერჩიოს საკუთარი მომავალი, ასევე ქვეყნის ეკონომიკას და ფინანსურ სტაბილიზაციას. საქართველოსთან მსგავსება იმაში მდგომარეობს, რომ რუსეთი ზეწოლის პოლიტიკას იყენებს ყველა დონეზე. სამხედრო ძალა მოსკოვმა საქართველოს წინააღმდეგაც გამოიყენა. ეს დაუშვებელია. პრობლემების გადაჭრის ერთადერთი გზა კონკრეტული ბრძომების მიღებაა, რადგან რუსეთის პოლიტიკა მეზობელ ქვეყნებთან მიმართებაში არ იცვლება. ჩვენ ვისაუბრეთ უკრაინის თემაზე და ასე გაგრძელდება მომავალშიც, რადგან ეს არის მთავარი საკითხი. ვითარება ყოველწუთ იცვლება. გავიგეთ, რომ ყირიმის პარლამენტმა რუსეთის შემადგენლობაში შესვლა გადაწყვიტა და რეფერენდუმი ამ საკითხზე 16 მარტს ჩატარდება. ასე რომ ჩემი აზრით ვითარება არაოპტიმისტური მიმართულებით მიდის. ვისაუბრეთ 2008 წელს საქართველოში არსებულ ვითარებასთან მსგავსებაზე. მსგავსება არის რუსეთის პრეზიდენტის სტრატეგიულ მიზანში, რომელიც ახლა ყველასთვის ნათელია. საქართველოს ომისა და უკრაინის შემთხვევები თავისებური და ერთმანეთისგან განსხვავებულია. მე რა თქმა უნდა მჯერა უფრო მჭიდრო ინტეგრაციისა და ამ ქვეყნების ევროპულ ინსტიტუტებსა და სტრუქტურებთან მიახლოვების. ვფიქრობ, ეს საუკეთესო გზაა კონფლიქტების მოსაგვარებლად. დღეს განიხილება სხვადასხვა სახის ფინანსური დახმარებები, რომლებიც საერთაშორისო სავალუტო ფონდსა თუ ევროკავშირს უკავშირდება. მაგრამ ყველამ ვიცით, რომ თავარი არ არის ფულის საკითხი. აუცილებელია, რომ პოლიტიკური კონფლიქტი მოვაგვაროთ. საახო პარტიის შეკრებას დღესვე საქართველოს ექს-პრეზიდენტი ჩეუერტ და მიხეილ სააკაშვილი დუბლინში ვიტალი კლიჩკოსთან ერთად ჩავიდა. უკრაინული და ქართული დელეგაციები ორმხრივ შეხვედრებს მართავენ. მანამდე ვიტალი კლიჩკო და მიხეილ სააკაშვილი დუბლინში გამართულ უკრაინის მხარდასაჭერ აქციაზე სიტყვით გამოვიდნენ. იპის ყრილობაზე საქართველოსთან ერთიანად სრული მოძრაობის წარმომადგენლები იმყოფებიან. სწორედ ეს არის დღეს ჩვენი ამოცანა, რომ ერთის მხრივ ღიად დაუჭიროთ მხარი და დავეხმაროთ უკრაინას რუსული აგრესიის შეჩერებაში და საკუთარი მთლიანობის დაცვაში, მაგრამ და ასევე მეორეს მხრივ ვისაუბროთ საქართველოზე, რომ იმ ფონზე, როდესაც დღეს ყველას ჩვენგანის მთელი ევროპის ფიქრები მიმართულია უკრაინისკენ, ასევე ყველას კარგად ახსოვდეს რა მოხდა საქართველოში 2008 წელს და როდესაც საუბარია რუსეთის წინააღმდეგ ახალ პოლიტიკასა და სანქციებზე, საქართველო და საქართველოს დეოკუპაცია იყოს ყველა ამ სანქციის ნაწილი. პირველი საკითხი რა თქმა უნდა არის რეაქცია რუსეთის აგრესიაზე და სამხედრო ინტერვენციაზე და ოკუპაციაზე. ამ რეაქციის და მხარდაჭერის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი აზრით არის კიდევ ერთი ნაბიჯის წინ გადადგმა, ანუ ევროპულ პერსპექტივაზე, ევროკავშირის წევრობის განაცხადის უფლებაზე საუბრის დაწყება. გარდა იმისა, რომ აქტიურად დაუჭიროთ და მკაფიოდ დაუჭიროთ მხარი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ უკრაინას, ამის გარდა უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი ჩვენი პოზიციების გასაძლიერებლად. რაც სამწუხაროდ საერთაშორისო დიპლომატიურ ასპარეზზე ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში შესუსტდა.